თურქეთის, საქართველოსა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე სამოქმედო გეგმა დაამტკიცეს. ნორმალური კეთილმეზობლური ურთიერთობები ახალ ეტაპზე გადადის. დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ ერთობლივ განცხადებას და 20-22 წლების სამხრივ სექტორული თანამშრომლობის ახალ სამოქმედო გეგმას. ჩვენი განზრახვა ეკონომიკის და კომერციული თანამშრომლობის კიდევ უფრო გაუმჯობესება სამ ქვეყანას შორის. რა მოლოდინი აქვს ქართულ მხარეს აზერბაიჯანთან და თურქეთთან თანამშრომლობის გაღრმავებით. არავისთვის წარმოადგენს საიდუმლოს, რომ საქართველოს, აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის მჭიდრო თანამშრომლობა და კეთილმეზობლური ურთიერთობები პირველ რიგში საერთო ენერგეტიკულ ინტერესებს ეფუძნება. სწორედ ეს უმნიშვნელოვანესი ინტერესი ხდის ძვირფას ქვეყნებს შორის ურთიერთობას და უბიძგებს მხარეებს მეტი ყურადღებითა და სიფრთხილით მოეკიდონ ისეთ თემებსაც, რაც პოლიტიკის სხვა სფეროებს წარმოადგენს. რამდენიმე კვირის წინ თურქეთში საზეიმოდ აღინიშნა ტანაპის პროექტის დასრულება, რომლის ინაუგურაციასაც სხვა ქვეყნის პირველ პირებთან ერთად საქართველოს პრემიერ-მინისტრის დაესწრო. ტრანსანატოლიური გაზსადენი წარმოადგენს თურქეთის ტერიტორიაზე გამავალ მარშრუტს, რომლის მეშვეობითაც კასპიური ენერგორესურსი ევროპას მიეწოდება. ერთ წელიწადში დასრულდება ტაპის პროექტიც. იგივე ტრანსადრიატიკული გაზსადენი, რომელიც გაზით საბერძნეთსა და იტალიას მოამარაგებს. საუბარია წლიურად 60 მილიარდი კუბური მეტრის მოცულობის გაზის გატარებაზე. გასულ კვირაში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სანქციები დააწესა ყველა იმ კომპანიისთვის, ვინც ხელს შეუწყობს რუსული გაზსადენის Nord Stream 2-ის მშენებლობას. ჩრდილოეთის ამ მარშრუტით გაზპრომი ზრდის პირველ რიგში გერმანიის მომარაგებას რუსული გაზით. გადაწყვეტილებამ ბერლინის სერიოზული გაღიზიანება გამოიწვია და ქმედება ქვეყნის სუვერენულ საკითხებში ჩარევად შეფასდა. გარდა ევროპული მარშრუტისა, სანქციები ეხება რუსეთისა და თურქეთის დამაკავშირებელ გაზსადენსაც. ენერგეტიკულ საკითხებში ამგვარი ვითარება კასპიის მიმართულებას თურქეთისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანს ხდის. საქართველო კი წარმოადგენს ამ ენერგოდერეფნის უმნიშვნელოვანეს და უალტერნატივო რგოლს. ასეთი სტრატეგიული მარშრუტის წევრობა საქართველოს საშუალებას აძლევს მეგობრულ გარემოში ესაუბროს პარტნიორ ქვეყნებს ისეთ საჭიროებო საკითხებზე, როგორიცაა ეკონომიკა, მიგრაცია, საზღვრის დემარკაცია და ასე შემდეგ. ამ შესაძლებლობებზე ვსაუბრობდით მაშინაც, როცა ვაშუქებდით ტანაპის გახსნას. დღეს კი როგორც ჩანს, საქართველომ უკვე დაიწყო თავისი როლის გამოყენება და დიალოგი პრობლემურ საკითხებზე განახლდა. რამდენად სწორი გზით მიდის პროცესი, რას უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში და დადასტურებულად შედგება თუ არა თურქეთის პრეზიდენტის ვიზიტი საქართველოში, ამაზე ვისაუბრებთ დავით ზალკალიანთან, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან, ხოლო რეგიონალურ პოლიტიკურ საკითხებზე ვისაუბრებთ კავკასიოლოგ მამუკა არაშიძესთან. მოგესალმებით ბატონო დავით, ჩვენ დღეს ნახეთ ეს მნიშვნელოვანი ფორმატი, სამხრევი შეხვედრა საქართველოს, აზერბაიჯანის და თურქეთის მონაწილეობით. თქვენ დღეს ბრიფინგზეც შეაფასეთ მისი მნიშვნელობა. შეგვიძლია თუ არა ჩვენ თქვათ, რომ ეს ფორმატი არის განსაკუთრებულად გაღრმავება ჩვენი ქვეყნებს შორის ურთიერთობებისა და რაღაცნაირად არის გაგრძელება კიდევ ერთი ნაბიჯი იმ ძალიან აქტიური საქმიანობისა, რაც დაიწყო საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, რომელიც უკვე მან მოასწრო ვიზიტით ყოფნა თურქეთში, უკვე ორჯერ თუ არ ვცდები აზერბაიჯანში და ეს ეკონომიკური თანამშრომლობა თვისობრივად რაღაც ახალ ეტაპზე გადავიდა. თქვენ როგორ აფასებდით აი ამ შეხვედრას ამ მიმართულებით? რა თქმა უნდა, თქვენ აბსოლუტურად ზუსტი ანალიზი გააკეთეთ შექმნილი სიტუაციის და იმ ფონის, რა ფონზეც განხორციელდა დღევანდელი სამხრივი შეხვედრა. ეს ფორმატი არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ეს გახდათ საგარეო საქმეთა მინისტრების სამხრივი ფორმატის მერვე შეხვედრა, მაგრამ ფონი, რა ფონზეც გაიმართა დღევანდელი შეხვედრა, არის უაღრესად მნიშვნელოვანი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ჰქონდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტები, როგორც აზერბაიჯანში, ისე თურქეთში და ეს ვიზიტები იყო უაღრესად მნიშვნელოვანი თავისი ხელშესახების შედეგებით და ასევე
თურქეთში ოფიციალურ ვიზიტს, შემდგომ მოყვა უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრის მონაწილეობა საინაუგურაციო შეხვედრაში, რომელშიც ასევე მონაწილეობა მიიღო აზერბაიჯანის პრეზიდენტმა თურქეთის პრეზიდენტთან ერთად, რაც იყო დაკავშირებული ტრანს-ადრიატიკული ანატოლიური გაზსადენის საინაუგურაციო შეხვედრასთან და ვფიქრობ, რომ ეს ფონი იძლევა ძალიან ხელსაყრელ გარემოს იმისთვის, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა, სამი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორობა თვისობრივად ახალ დონეზე გადავიყვანოთ. ჩვენ რა თქმა უნდა დღეს განვიხილეთ ყველა საკითხი, რომელიც აქტუალურია, ჩვენ ცალ-ცალკე გქონდა, მე დღეს მქონდა შეხვედრა ორხრივი ცალკე, როგორც ჩემს თურქ კოლეგასთან, ისე აზერბაიჯანის კოლეგასთან და შემდგომ უკვე სამხრივ ფორმატში ვისაუბრეთ იმ საერთო გამოწვევების შესახებ და იმ ეკონომიკური და გეოპოლიტიკურად მნიშვნელოვანი გეოსტრატეგიული პროექტების შესახებ, რომელიც უაღრესად მნიშვნელოვანია სამივე ქვეყნისთვის და აქედან გამომდინარე რეგიონისთვის. მოგეხსენებათ, რომ რეგიონში ძალიან დიდი კონკურენცია დიდ მოთამაშეებს შორის, სხვადასხვა მარშრუტები განიხილება, სხვადასხვა მიმართულებები განიხილება, ჩვენს გარდა ჩართული არიან სხვა დიდი ძალები, მაგრამ ჩვენ შევთანხმდით, რომ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ უპირატესობაზე, რა უპირატესობაც გვაქვს ჩვენ, რა უპირატესობაც აქვს აზერბაიჯანს, თურქეთს და ამ მარშრუტს, რადგანაც ჩვენ რა თქმა უნდა საქართველოს როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამაკავშირებელი ქვეყანა კასპიით მდიდარ ენერგეტიკული რესურსებით მდიდარ რეგიონსა და თურქეთს და შემდგომ თურქეთიდან ევროპის მიმართულებით ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ჩვენი პოტენციალი, რადგანაც ამით ვრდით საქართველოს მიმზიდველობას რეგიონში. ის გარემოება, რომ საქართველოს აქ სხვებთან შედარებით ყველაზე ხელსაყრული ბიზნეს გარემო, ის ლიბერალური, ასე ვთქვათ, მიდგომები, რომელიც დაკავშირებული არის სატრანსპორტო პოტენციალის მაქსიმალურად ეფექტიან გამოყენებასთან, ზრდის ჩვენს მიმზიდველობას და ვახსენეთ ტანაპის პროექტი, რომელიც უაღრესად მნიშვნელოვანია რეგიონისთვის, ასევე მოლაპარაკებები, რომელიც დღეს ასევე თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ისაუბრა ამის შესახებ, რომ აქტიური მოლაპარაკების ფაზაში არის შესული ევროპელ პარტნიორებთან ტრანს-ადრიატიკული პროექტი და დარწმუნებული ვარ, რომ მთლიანად, როდესაც ორივე პროექტი ამოქმედება, რაც შესაძლებლობას მისცემს, რომ 60 მილიარდ კუბურმეტ გაზის გამტარიანობაზე ვისაუბროთ, საქართველოს გავლით ბუნებრივია, ეს იქნება ყველასთვის მომგებიანი და საქართველოსთვის განსაკუთრებით და ჩვენი ენერგოუსაფრთხოება და ენერგოდამოუკიდებლობა ერთიორად გაიზრდება კიდევ და იმ დინამიურად სწრაფად ცვალებად მსოფლიოში და როდესაც ძალიან დიდი არის ასევე სურვილი დიდი ქვეყნების, დიდი მოთამაშეების, რომ თავის მხარეს მიიზიდონ, ბუნებრივია ჩვენ ამ მარშრუტით ვზრდით ქვეყნის მიმზიდველობას და მთლიანად რეგიონის მიმზიდველობას. ასევე მინდა ვისაუბრო კონტექსტისთვის გამესვა ხაზი. იმიტომ რომ უახლოეს დღეების საინფორმაციო ველი შედგებოდა ისეთი თემებისგან, როგორიც იყო მაგალითად ამერიკის მიერ დაწესებული სანქციები. ხო, ჩვენ თქვენ შეეხეთ რეგიონს, მაგრამ მთლიან მსოფლიოში ძალიან სერიოზული პროცესი მიმდინარეობს, იმიტომ რომ მაგალითად რუსეთიდან გერმანიის მიმართულებით Nord Stream 2-ის აშენებას, რომელსაც პრინციპში დაწყებულია ეს შენებლობა, მაგრამ ჯერ დასრულებული არ არის, ამერიკამ პირდაპირ უპასუხა სანქციები და მან თქვა, რომ ის არ არის დაინტერესებული, ანუ ყველა იმ კომპანიას, ვინც ამ პროექტში მიიღებს მონაწილეობას, შეეხება სანქციები. ამავე კონტექსტში დაიბლოკა რუსეთის და თურქეთის დამაკავშირებელი გაზსადენის მშენებლობაც. ხო, ირანი ვიცით, რომ სანქციების ქვეშაა და ამ დროს საქართველოსზე გავლილი გაზსადენი, რომელიც კასპიიდან თურქეთის მიმართულებით მიდის, ჩვენ ხედავთ, რომ მიუხედავად საქართველოში არსებული სხვადასხვა კრიზისებისა, საქართველომ დაამტკიცა, რომ პრობლემა არ ექმნება აი ამ მარშრუტს და რაღაცნაირად უკვე 210 წელზე მეტია ეს წარმატებით ფუნქციონირებს. ეს სულისკვეთება თუ იგრძნობა აი ამ ჩვენს პარტნიორებს შორის და შესაბამისად რამდენად მაღალია მზაობა, რომ ჩვენი თანამშრომლობა იყოს უფრო მჭიდრო და ეს გადავიდეს სხვა ისეთ საკითხებზე, რომელიც არის სადავო და მოდით შევეხოთ უკვე პრაქტიკულად ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს, რასაც დიდი რეზონანსი მოყვება, ეს არის დავით გარეჯის საკითხი. ამ მიმართულებით მე მესმის, რომ ეს რთული საკითხია, ერთ დღეში ეს არ მოგვარდება, მაგრამ რა ძურები გვაქვს და საით მივდივართ.
დიახ, აბსოლუტურად სწორი ანალიზი იყო კიდევ ერთხელ თქვენი იმ გეოპოლიტიკური სურათისა, რომელიც შექმნილი არის რეგიონთან მიმართებაში, არა მხოლოდ რეგიონთან მიმართებაში, არამედ იგივე ამერიკის შეერთებული შტატების დამოკიდებულება სხვადასხვა ენერგო კორიდორებთან დაკავშირებით. ამიტომ ამ სიტუაციიდან გამომდინარე ჩვენ აუცილებლად გვჭირდება წინდახედულობა, გვჭირდება ძალიან გონივრული პოლიტიკა, რაციონალური მიდგომები და ის ფაქტი, რომ საქართველოს ფუნქცია, საქართველოს როლი ძალიან გამოკვეთილია, მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკა არის თანმიმდევრული, სწორი, პროგნოზირებადი და ჩვენ ვართ პროგნოზირებადი ჩვენი მეგობრებისთვის, დიდი პარტნიორებისთვის და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ მომავალში კიდევ უფრო გამოიკვეთება ჩვენი როლი რეგიონში. გარდა ენერგო პროექტებისა, ჩვენ ვისაუბრებთ ასევე სარკინიგზო და სატრანსპორტო პროექტებზე. იყო საუბარი ბაქო, თბილისი, ყარსის რკინიგზის შემდგომ განვითარებაზე, მის კიდევ უფრო მეტად ეფექტურად გამოყენებაზე და ბუნებრივია აქ ჩვენ სამივე ქვეყანას, რომელიც არის ამ პროექტის ძირითადი მოთამაშე და დამფუძნებელი ამ პროექტის, გვჭირდება ერთმანეთთან მჭიდრო კოორდინაცია, გვჭირდება შეთანხმებული, გააზრებული პოლიტიკა და ასევე გვჭირდება ის, რომ სხვადასხვა ფრონტზე ერთობლივად ვიმოქმედოთ, რათა ეს იქნება ერთობლივი პრეზენტაციები, ერთობლივი ღონისძიებები, მათ შორის აზიის ბაზარზე, რადგანაც იგივე ინდოეთი, ჩინეთი, სხვა დიდი ქვეყნები, რომლებიც ამ სიტუაციაში ეძებენ თავისი სატრანსპორტო მარშრუტების დივერსიფიკაციის გზებს, ვფიქრობ, რომ აქ ჩვენი უპირატესობის წარმოჩენით კიდევ უფრო მეტ ფუნქციას შევიძენ და არანაკლები მნიშვნელობა აქვს სარკინიგზო პროექტს, არანაკლები მნიშვნელობა აქვს სატრანსპორტო პროექტს, მათ შორის ლაპის ლაზური და ასევე სხვა მნიშვნელოვანი პროექტები და აქაც ყველა ამ პროექტში აშკარა ჩვენი როლი და ჩვენი ფუნქცია. ასე რომ მე ვფიქრობ, ძალიან მომავალში ჩვენ ძალიან დიდი პერსპექტივა გვაქვს და ამისთვის აუცილებელია, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად შევეცადოთ ჩვენი საგარეო უსაფრთხოების რისკების მინიმიზაციას, რასაც მე ვხედავ როგორც საგარეო სამსახურის საქართველოს დიპლომატიური მისიის ერთ-ერთ მთავარ ფუნქცია და ამაზე გქონდა ჩვენ სულ ცოტა ხნით წინა კვირაში ელჩების კონფერენციაზე საუბარი, რათა ჩვენ მინიმუმამდე დავიყვანოთ გარედან მომავალი საფრთხეების გავლენა ჩვენ შიდა პროცესებზე, რადგანაც როგორც არასდროს ქვეყანას სჭირდება სტაბილურობა, სტაბილური განვითარება, რაც არის გარანტია ჩვენი განვითარებისთვის, ჩვენი ეკონომიკური კეთილდღეობისთვის. თქვენ ახსენეთ ასევე დავით გარეჩთან დაკავშირებული საკითხები, ბუნებრივია ჩვენ ამის შესახებ გქონდა საუბარი ჩვენს აზერბაიჯანელ პარტნიორთან და ვფიქრობთ, რომ ვთანხმდებით ორივე იმაზე, რომ ეს საკითხი უნდა მოგვარდეს ორივე ქვეყნის სტრატეგიული ინტერესებიდან გამომდინარე. იცით თქვენ, რომ უკვე ამოქმედებული არის შესაბამისი კომისიები, რამდენიმე სხდომა გაიმართა, ექსპერტები არიან აქტიურად ჩართული, ქონდა როგორც ბაქოში პირველი შეხვედრა, ასევე ექსპერტების საქმიანობა, რომელიც დაკავშირებული იყო სხვადასხვა აზომვით ღონისძიებებთან. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბაქოში ვიზიტის დროს სწორედ ამაზე იყო საუბარი, უმაღლეს დონეზე არის მზაობა მეორე მხრიდან, რომ ჩვენ იქიდან ხელშესახების შედეგი წამოვედით, იგივე სამონასტრო კომპლექსთან სტატუს კვოს მიმოსვლის, სტატუს კვოს აღდგენასთან დაკავშირებით და ჩვენთვის პროგრამა მინიმუმი არის სწორედ სტატუს კვოს აღდგენა და შემდგომ რა თქმა უნდა ვისაუბროთ იმ დარჩენილ შეუთანხმებელ მონაკვეთებზე და ძალიან კარგი გაგება არსებობს ჩვენ აზერბაიჯანელ პარტნიორებთან და ვფიქრობ, რომ არანაირი ზემოქმედება არ უნდა იყოს გარეძალების მხრიდან, რომ დისონანსი შემოიტანონ და უთანხმოება ჩვენ ორ სტრატეგიულ პარტნიორს შორის, ასე რომ ეკონომიკური საკითხები თუ არ განწყობილი თქვენ ახსენეთ ეკონომიკური საკითხები, ორ ასპექტს მინდა შევეხო. პირველ რიგში გავუმარტოთ მოსახელეობას, რას გულისხმობს კომისია, რომელიც 10 წელზე მეტი ხანი არ შეკრებილა, ეს არის ეკონომიკური კომისია, რომელიც ერთობლივი იყო საქართველოს და აზერბაიჯანის შორის და ამ კონტექსტში აღნიშნოთ, აი თქვენ ახსენეთ რკინიგზა და რკინიგზის პროექტი ბაქოდან, ანუ აზერბაიჯანის, საქართველოს, თურქეთის დამაკავშირებელი რკინიგზა გულისხმობს ახალქალაქში დიდი საკვანძო სადგურის ფუნქციონირება, სადაც უნდა იყოს ერთგვარ გადამცლელი და სადაც უნდა მოხდეს რკინიგზის ფორმატის ცვლილება, ხო? იყო საუბარი ალტერნატივაზეც, რომ თითქოს თურქებს თვითონ უნდათ მოეწყო თავის ტერიტორიაზე ეს სადგური, რაც ჩვენ ინტერესებში არ შედიოდა. ამ საკითხს თუ შეეხეთ, რამდენად პირვანდელი ვერსია დარჩება საკითხში და კვლავ კომისია, რას გულისხმობს ეს კომისია და რას მოგვიტანს ჩვენ?
რა თქმა უნდა, რკინიგზასთან დაკავშირებით ჩვენ ვრჩებით ყველა ერთგული იმ შეთანხმებისა, რომელიც არსებობდა და აუცილებელია რომ ისე როგორც იყო შეთანხმებული, სწორედ იმ ჩარჩოებში განვითარდეს და ასეც იქნება, მინდა დაგარწმუნოთ. რაც შეეხება კომისიებს ორივე მიმართულებით, როგორც აზერბაიჯანის, ისე თურქეთის მიმართულებით, ვიზიტის დროს, პრემიერ-მინისტრის ვიზიტის დროს მიღწეულ იქნა შეთანხმება, რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანგრძლივი პაუზა გქონდა ორივე მიმართულებით ეკონომიკური კომისიის მუშაობასთან დაკავშირებით. თურქეთთან მიმართებაში უკვე აღდგა, იცით თქვენ რომ პრემიერ-მინისტრის ვიზიტს უკვე მოყვა ეკონომიკის მინისტრების შეხვედრა ეკონომიკური კომისიის ფარგლებში და იქ აქტუალური საკითხები იქნა განხილული და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს იქნება ასევე ჩვენი მსჯელობის საგანი უკვე სტრატეგიული პარტნიორების საბჭოს შეხვედრის დროს ჩვენ ამაზეც ვისაუბრეთ, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრი როდესაც თურქეთის პრეზიდენტ შეხვდა იქ იყო მიღწეული შეთანხმება რომ სტრატეგიული პარტნიორობის საბჭოს ფორმატი რომელიც არ განახლებულა აუცილებლად უნდა განახლდეს და ანუ ის შეთანხმებები რაც ჩვენ ანკარაში ვიზიტის დროს პრემიერ-მინისტრმა მიაღწია უკვე სრულდება. პირველი იყო შეთანხმება რომ აუცილებლად სამხრივი შეხვედრა მინისტერიალი გაიმართოს და ეს შეხვედრა შედგა, იყო შეთანხმება რომ გაიმართოს ეკონომიკური კომისიის მუშაობა გაიმართა და ასევე ჩვენ მუშაობთ აქტიურად იმისთვის რომ მას შემდეგ რაც გაიმართება სტრატეგიული საბჭოს ხდომა ჩვენ უმასპინძლოთ თურქეთის პრეზიდენტს 2020 წლის გაზაფხულზე საქართველოში და ესეც იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა და ამ შეხვედრის დროს იყო მინდა დავასრულო რომ იყო საუბარი რომ ჩვენ მილიარდ ნახევრიანი სავაჭრო ბრუნვა გვაქვს და მიზანი არის რომ ის გავაორმაგოთ და 3 მილიარდზე ავიყვანოთ და ასევე აზერბაიჯანთან უახლოეს პერიოდში იცით თქვენ რომ იქ პრემიერ-მინისტრი შეიცვალა და გარკვეული ცვლილებები მოხდა სტრუქტურული, ამიტომ შეთანხმება მიღწეულია რომ უახლოეს ხანში ჩვენ აზერბაიჯანთანაც გვექნება განახლებული ეკონომიკური კომისია და აუცილებელია რომ ეკონომიკური კომპონენტის შემადგენელი და ის სამოქმედო გეგმა რომელზეც ჩვენ დღეს შევთანხმდით იყოს განხორციელებული და მომავალ წელს როდესაც შევიკრიბებით იგივე ფორმატში ჩვენ უკვე კონკრეტულ შედეგებზე უნდა ვისაუბროთ ამ სამწლიანი პროექტის. ბოლო კითხვა და ჩვენი ეთერი წურება შეეხებოდა სწორედ რაც თქვენ უკვე ახსენეთ თურქეთის პრეზიდენტის ვიზიტს რომელიც გაზაფხულზე გაიმართება მომავალ წლის. რამდენად ვრცელი იქნება ის საკითხები, რომელსაც მანამდე მოამზადებს თქვენი უწყება, იმიტომ რომ ყოველი ესეთ მნიშვნელოვანი ვიზიტის წინ სწორედ ესე ხდება, წინასწარ ხდება ამ საკითხების მომზადება და რამდენად შესაბამისად შინაარსიანი და დატვირთული იქნება ეს ვიზიტი, სადაც უკვე გახმიანდება სხვადასხვა გადაწყვეტილები. ანუ ეს იქნება ფორმალური ვიზიტი ერთგვარად საპასუხო, თუ ეს იქნება ძალიან შინაარსიანი, სადაც მოსახლეობა გაიგებს ბევრი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების შესახებ. რა თქმა უნდა ეს იქნება შინაარსიანი გამომდინარე იქიდან რომ როგორც მე ისე ჩემს თურქ კოლეგას შესაბამისად პრემიერისგან და პრეზიდენტისგან გვაქვს დავალება მიღებული რომ ვიმუშაოთ ამ ვიზიტის მოსამზადებლად ეს არ იქნება რა თქმა უნდა ვიზიტი ვიზიტისთვის თურქეთის პრეზიდენტის ვიზიტი საკმაოდ დიდი ხანია არ განხორციელებულა საქართველოში და ეს მართლაც მნიშვნელოვანი მოვლენა იქნება ჩვენ გვინდა რომ დავტვირთოთ შინაარსით აქედან გამომდინარე დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა ისე როგორც ეკონომიკური კომისიის შეხვედრა რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გაიმართა და ასევე თებერვალ-მარტში ჩვენ გვექნება სტრატეგიული პარტნიორობის საბჭოს ფორმატი ანკარაში სადაც ჩვენ ვიმსჯელებთ სწორედ იმ კონკრეტულ მიმართულებებზე რომელიც აქტუალურია თურქეთსა და საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობისთვის და სწორედ ეს შემადგენელი ელემენტები იქნება გამსაზღვრელი თურქეთის პრეზიდენტის ვიზიტისთვის რომელიც 2020 წლის გაზაფხულზე გაიმართება. დიდი მადლობა ჩართვისთვის, დაგემშვიდობებით. ბატონო მამუკა, მადლობა მოგზაურობისათვის. ჩვენ საუბრობდით საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან და დღევანდელი დღე სამხრივი შეხვედრა მინდა რომ წარმოვიდგინოთ რაღაც ერთგვარ დინამიკაში, ხო? როდესაც ტანაპის პროექტზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩავიდა და ეს არის მარშრუტი, რომელიც თურქეთის ტერიტორიას ფარავს, პრინციპში აქ იყო მნიშვნელოვანი, როცა საქართველოს წარმოჩნდა როგორც მნიშვნელოვანი რგოლი მთელ ამ დერეფანში. ეს სამხრივი შეხვედრა ფორმატი ადასტურებს მით უმეტეს აი დღევანდელი ისე ძალიან მერყევ და ცვლად გეოპოლიტიკურ გარემოში აი ამ მარშრუტის და მასთან დაკავშირებული ქვეყნების მნიშვნელობას. ეს თავის მხრივ აჩენს წინაპირობას, რადგან უკვე ვისაუბრეთ, რომ ქვეყნებს შორის სხვადასხვა საკითხებში იყოს
თანამშრომლობა ძალიან ნაყოფიერი. თქვენ მთლიანად რომელიც ადამიანი რომელიც მთლიანად რეგიონში მიმდინარე პროცესებს აკვირდებით, რამდენად ოპტიმისტურად უყურებთ აი ამ შესაძლებლობას, რომ თურქეთს, საქართველოს და აზერბაიჯანს შორის და ან ცალ-ცალკე ორ ქვეყანას შორის არსებული საკითხები დადებითად და სწრაფად გადაწყდეს. შეგვიძლია ვისაუბროთ გნებავ დავით გარეჯის მაგალითზე ან სხვა საკითხებზე. მოგესალმებით, მაყურებელს მოგესალმები. რასაკვირველია პერსპექტივა არის უაღრესად საინტერესო, მოცემულობა საინტერესოა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩვენ რესურსს ვერ ვიყენებთ, მე სიმაჩნია შესაბამისად. რადგან ბევრად უფრო მეტის და უფრო მაღალ ხმაზე ლაპარაკი შეგვიძლია მართალი რომ გითხრათ, ვიდრე ზოგიერთ შემთხვევაში ვიქცევით. მე მაინც გონია რომ ხანდახან ზედმეტ დელიკატურობას ვიჩენთ ხოლმე რიგ საკითხების მოგვარებისას. ნუ დაგავიწყდებათ რომ ეს ეხლა რაც ხდება ენერგო კორიდორთან დაკავშირებით, ამას კიდე პერსპექტივა აქვს თავისი. ეს შეიძლება გაიზარდოს, იმიტომ რომ თეთრი ნაკადის პერსპექტივაც არსებობს მართალია ძალიან ცოტა, მაგრამ ანუ თურქმენული გაზის კასპიის ზღვის გატარებით ისე თურქეთში ტრანსპორტირება და უკვე ევროპისთვის მიწოდება. დღეს რაცაც ვაწვდით ევროპას დაახლოებით 2%-ია ევროპის მოხმარებისა. ამიტომ ეს პროექტი უფრო პოლიტიკურია ვიდრე ეკონომიკური, მაგრამ აი თეთრი ნაკადის შემთხვევაში უკვე პოლიტიკური ეკონომიკური იქნება და სხვა წონა მიეცემა მათ შორის საქართველოსაც. ასეა თუ ისეა, მოკლედ ის მინდა გითხრათ, რომ გარეჯის თემა იქნება თუ სხვა ასეთი საკითხები, ბევრად უფრო ომახიანი ბჭყალებში რასაკვირველია საუბარი გვმართებს, იმიტომ რომ ამის რესურსი ნამდვილად აქვს. თუკი თქვათ ჩავთვალოთ რომ ჭიდრო თანამშრომლობის შედეგად ეს გარეჯის საკითხი რაღაცნაირად დადებითად გადაწყდა, ანუ ორი ქვეყანა შეთანხმდა ეს თქვა დემარკაციის ისეთ ფორმაზე, რაც ორივე ქვეყნის იქნება მისადგები და რეგიონში შედგა ესე თქვა ორ მეზობელ ქვეყანას შორის წარმატებული თანამშრომლობის მაგალითი. შესაძლებელია თუ არა მესმის ზოის მასშტაბში სერიოზული სხვაობა, მაგრამ შესაძლებელი არის თუ არა ამ მაგალითზე დაყნობით, ან ამ მაგალითმა პოზიტიურად იმოქმედოს უკვე აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის არსებულ ურთიერთობას. ჩვენ ხედავთ, რომ სხვადასხვა საერთაშორისო ფორმატებზე ორი ქვეყნის პრეზიდენტი ერთმანეთს შეხვდა. რა თქმა უნდა, რთულია ესეთი გაყინული კონფლიქტის დაძვრა, მაგრამ შესაძლებელი თუ არის თუ არა, რომ ეს რაღაცა დადებითი დინამიკა დავინახოთ, ან საბოლოოდ ოდესღაც მივიდეთ აი ამ კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებამდე. ძალიან რთული სათქმელია, იმიტომ რომ იმდენი ადამიანია და იმდენი პოლიტიკური ჯგუფი თუ ქვეყანა დაინტერესებული რომ ეს კონფლიქტი შენარჩუნდეს ყარაბაღის გულისხმობ. რომ ძალიან რთული სათქმელია პერსპექტივა აქვს თუ არა ამ საკითხის გადაჭრას. სხვა შორის უნდა გითხრათ ერთი რამ, ჩვენი პრობლემა რა ქვია, ჩვენი მოთხოვნა თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი ამოცანა უნდა იყოს რეგიონში სტაბილურობის შენარჩუნება. ამ თვალსაზრისით ჩვენ შეგვიძლია რასაკვირველია ვიმუშაოთ გარკვეული მაგალითი მივცეთ, მაგრამ ეს არ იქნება გადამწყვეტი. ხო გეუბნებით მოწინააღმდეგე კონფლიქტის მსურველი სიტუაციის სტატუს-კვო შენარჩუნების მსურველი ბევრად უფრო მეტია ვიდრე ასე ვთქვათ მოგვარების მსურველი. ყარაბაღის მაგვარი პრობლემები არ წყდება ესე მარტივად. მე ასე უყურებ პირადად და შემიძლია გითხრათ რომ იქ ჩართული მსხვილი მოთამაშეები იმით კი არ არიან დაინტერესებული გინდა თუ არა კონფლიქტი მოაგვარონ. არამედ კონსერვაციით, რადგან კონფლიქტი ზოგ შემთხვევაში რეგიონში პოლიტიკური აქტივობის ბერკეტია. ცხადია და ეს კონფლიქტი ერთის მხრივ უშლის ხელს ქვეყნებს ითანამშრომლონ მხოლოდ კეთილმეზობლური ურთიერთობები, მაგრამ მეორე მხარეს თუკი ჩვენ დავაკვირდებით რომ იზრდება სარგებელი უკვე მოგვარებული კონფლიქტისგან, რაც სომხეთს აძლევს მოკლედად უკვე ხელის გაშლის შესაძლებლობას. ანუ რაღაცეებს ერქმევა უკვე თავის სახელი, რაც ერთგვარად წარსულს აბარებს რთულ პრობლემებს. მე ამ კონტექსტში მინდა გავიხსენო, მაგალითად სენატის აღიარება, როცა მას სომხური გენოციდი აღიარა, ხო? ერთხელაც სამუდამოდ ეს ყოველ წელს, მაგალითად გაზაფხულზე სულ არის ხოლმე პრობლემა, რომ აი არ აღიაროთ, ისინი აღიარებენ და როდესაც ეს საკითხი რაღაცნაირად მთავრდება, უკვე სიტუაცია გადადის სხვა ეტაპზე. ერთი ის მხრივ განვლილი წლები ჩვენ გვაქვს ჩვენი კონფლიქტები ხო აფხაზეთთან დაკავშირებით, შიდა ქართლთან დაკავშირებით. ერთგვარად ეს რაც უფრო დიდი ხანი გადის ეს
რთულს ხდის კონფლიქტის მოგვარებას, მაგრამ მეორეს მხრივ უკვე ის როცა ხდება წარსულის კუთვნილება, შეიძლება ახალი შესაძლებლობებიც გააჩინოს. ამ კუთხით კავკასიაში ვითარება ექვემდებარება თუ არა თვისობრივ ცვლილებას და რა არის ამას დამოკიდებული. თუ ან მეორეს მხრივ ყველა ეს გასაღები და ძაფის ბოლო იყრის თავს რუსეთში და რუსეთში არის ისევ დღესაც როგორც წლების მანძილზე საუბრობდით ყველა ამ კონფლიქტის გასაღები. ეს ის თემა ალბათ რომელზეც წლები ვიმსჯელობ და კიდევ გავაგრძელებ. მაგრამ მე მოკლედ კი პასუხებ. გასაკვირველია გასაღები მხოლოდ მოსკოვში არ არის, გასაღები სხვაგანაც არის. და ასე ვთქვათ, ამ გასაღების ძებნას არ უნდა გადავაყოლოთ უამრავი დრო. მაგრამ როგორ არის იცით რომ ახალი გამოწვევების ყოველდღიურად ჩდება. ეხლა ახალი გამოწვევა გაჩნდა მაგალითად ჩეჩნეთიდან ამ გზის გაყვანის თემა, რომელიც პუტინმა გაახმოვანა თავის პრესკონფერენციაზე. და ეს გამოწვევა, სერიოზული გამოწვევა. თუმცა თქვა რომ ჩვენ არ გვაქვს ამაზე გეგმები. მან თქვა რომ პრინციპში ისინი დღეს ამაზე არც ფულს ხარჯავენ. ეს სადღაც თეორიულად შეიძლება განიხილებოდეს, მაგრამ მაინც ეს თემა იყო. ერთი ის ფული დახარჯულია უკვე მათ მიერ არ არამედ ჩეჩნეთის ხელისუფლების მიერ გეგმას მომზადებულია და ასე შემდეგ. ეს სხვა გადაცემის თემაა, მაგრამ მე რისკებზე და გამოწვევებზე ვლაპარაკობ. მოკლედ, საბოლოო ჯამში მე შემიძლია გითხრათ, რომ რასაკვირველია, ყოველი დღე ახალ გამოწვევას აჩენს, შეიძლება თვისებრივად სხვა ეტაპზე გადავიდეთ, მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანა არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ მინდა ხო წვრილ მანევში შევიდეთ, თორემ შორს დავვალ. მთავარი ამოცანა არის, რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ რეგიონში სტაბილურობის შენარჩუნებას და მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი იმას, რომ საქართველოს ქვეყნიდან სახელმწიფოდ გადაიქცეს. აი ესეთ რეალურ სახელმწიფოს, რომლის ასე ვთქვათ, პერსპექტივა და პოტენცია ნამდვილად აქვს ჩვენ ქვეყანას. აი ეს არის ჩვენი ამოცანა. როდესაც ჩვენ ასეთ მდგომარეობას მივაღწევთ, მით უმეტეს თუ საქართველოში შევქმნით სამშვიდობო პლატფორმას და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, სხვადასხვა ამაზე ფიქრობენ ფიქრობს არა მხოლოდ ზოგიერთი ქართველი პოლიტიკური მოღვაწე, არამედ ჩვენი მეზობლების ფიქრობენ, რომ საქართველოს შეიძლება გამოყენებული იქნას სამშვიდობო პლატფორმად, ესეთ როგორც აი, როცა ამას მივახცევთ, მაშინ ჩვენ ესე იგი ვიგრძნობთ, რამდენად პერსპექტიულია ხვალინდელი დღე, არა მხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონისთვის. საქართველოს გარკვეული მისია აქვს ამ რეგიონში. და ამ მისიის გაცნობიერება საჭირო და მე ახალი ამოცანით დატვირთვა. ხო, ძალიან საკვანძო ქვეყანად გამოდის ამ კონტექსტში, მაგრამ მეორეს მხრივ, ეხლა რასაც თქვენ საუბრობთ, თუ თქვენ ლოგიკას გავყვებით, როცა პრიორიტეტს ანიჭებთ პირველ რიგში სტაბილურობას, რაც ნიშნავს, რომ სხვა ქვეყნების ინტერესი სწორედ აი, საქართველოს შეიძლება წარმოშდეს როგორც პლატფორმა ამ ინტერესთა კვეთის. მაშინ უკვე ყურადღების ფოკუსში ექცევა შიდა პოლიტიკა და ეს ქვეყნები, სადაც ცოტა სხვა ტიპის რეჟიმები არის, უფრო გრძელვადიანი და უფრო სტაბილური, რომელიც დემოკრატიის ხარჯზე არ არის, ხო, დემოკრატიის გამო. არამედ უკვე სხვა იმ ძალაუფლება, სხვა წარმომავლობა აქვს, ისინი უყურებენ საქართველოში არსებულ სიტუაციას, რამდენად მდგრადია და რამდენად მედეგია ხელისუფლება. ანუ არსებულ ხელისუფლებას რამდენად აქვს ისეთი დასაყრდენი, ხო, მოსახლეობაში, რაც მათ საშუალებას აძლევს არა მხოლოდ ქვეყანასთან თანამშრომლობ, არამედ კონკრეტულ ხელისუფლებასთან. აქედან გამომდინარე და იმ ფონზე, როცა ამერიკაში არჩევნებია, ამერიკა უკვე სერიოზულად მუშაობს თავისი სანქციების გამოყენების მხრივ, რაღაც აქტიურ როლს თამაშობს და ჩვენთანაც არჩევნებია, რამდენად გადამწყვეტი არის 2020 წელი ჩვენი ქვეყნისთვის და რეგიონალურადაც, რამდენად ბევრ საკითხს გაეცემა ამ პასუხი. ბევრ საკითხს გაეცემა პასუხი და ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონისთვის კიდევ ერთხელ მეორე საქართველოს სტაბილურობა. სხვა შორის საქართველოში დაიწყო რეგიონისთვის პირველი ესეთი რყევა მაშინ ჯერ კიდევ საბჭოეთის პერიოდში. ასე რომ ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანია ამის შევთანხმდით რა. ეხლა აქედან გამომდინარე შიდა პოლიტიკაზე იყო დასმული შეკითხვა და პრაქტიკულად ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად მახინჯი შიდა პოლიტიკური ვითარება, როდესაც ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ეს პერსპექტივა ქვეყანას არ კონდეს, ეს რასაც მე ვთქვი, სტაბილურობის. საქმე იმაშია, რომ ობიექტურად რო გითხრათ, რომ ხარდამჭერი რო არ ყავდეს ამ ხელისუფლებას, მომწონს მე თუ არ მომწონს ეს ამბავი, დიდი ხანია დამხობელი იქნებოდა, იმიტომ რომ ისე თქვათ, ისეთი ძლიერი დარტყმები მიიღო ამ ბოლო დროის განმავლობაში. აქედან გამომდინარე, მე მაგალითად ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზოგიერთმა თავის შეცდომა აღიაროს, გარკვეული კომპრომისული ნაბიჯები გადადგას და ზოგიერთმა საერთოდ თავისი პოლიტიკა და მიდგომები შეცვალოს. იმიტომ რომ ეს ქვეყნისთვის არის ძალიან წამგებიანი, ძალიან დამრტყმუნებელი.
კომპრომისი არის უზარმაზარი ხელოვნება. კომპრომისი შეიძლება ისე გაიმარჯვოს, როცა მაუზერი და თვითამხმოვით ვერ გაიმარჯვოს, შეიძლება ასე მოხდეს. ამიტომ გონია, რომ ხელისუფლების ხელში არის უნიშნულოვანესი გადაწყვეტილებების თელი პაკეტი და ოპოზიციის ხელშიც არის ასეთივე გადაწყვეტილებების თელი პაკეტი უნიშნულოვანესი, რაც ქვეყანაში შექმნის შესაბამის ვითარებას ნორმალური არჩევნების შესატარებლად. მე ძალიან შევეცადე, რომ ესეთი შეფუთულად მეთქვა თავარი სათქმელი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ ქვეყანას ხვალინდელზე არ უწერია თუ ქართული პოლიტიკური კულტურის დონე არ გაიზრდება და ქართული პოლიტიკური ელიტა არ მიხვდება რა რასთან აქვს საქმე, რასაც საქართველოს გვიყვება. მიუხედავად თქვენი დიპლომატიური განცხადებისა, მე მგონი შინაარსი გასაგებია, რაც ნიშნავს პოლარიზების დაწევას და მშვიდობიანად პროცესების წარმართვას, რაც ჩვენი დაგვეხმარება როგორც ქვეყნის შინით, ასევე ქვეყნის გარეთ. ამით ჩვენი გადაცემა დავასრულოთ. დღის ქრონიკა დასრულებულია, ხვალ მას წაიყვანს თეა სეჩინავა. ნახვამდის.